ერთმა მითხრა, შვილო, ნუ გამოტოვებთ, არ მეშინი. დედა რა კაი საგეიფო ადგილია, საგეიფო თუ არის, კაი სალოცავად აღარ არის კაცო, მოდი ილოცე, წეიღე მადლი სახლში, მიიტანე შენ ოჯახში. მერე იქეიფე თუ გაქვს საქეიფოდ საქმე, ჯერ ილოცე. ხალხს ასე გონია, ღმერთი არ უნდა მოგცემს, შენი ლოცვა მოგცემს, შენი რწმენა მოგცემს, შენი ადამიანობა მოგცემს. ეს ყველაფერი მოდის ღვთის სიყვარულისაგან. ღმერთი სიყვარული არის. არა, აი მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საქართველოს აქამდე მოუღწევია ლოცვითა და შრომით. ალბათ ყველას გაგიგონიათ იოანე.